ოციწლის შემდეგ ღრუბლებში მოსიარულეები 4 ტონა ბრინჯით საქართველოში ჩამოვიდნენ. ბრინჯის ცენაზე გარდაისახება ხან დინარეთ, ხან წვიმად, ხან გორაკებად და უდაბნოთ და ეს ყველაფერი ქართული ფოლკლორის ფონზე მიმდინარეობს. Scriptum-ში ექსკლუზიურად მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე განთქმული დასი ქართული სიმღერის ფონზე. Თბილისის თეატრალური ფესტივალი გუშინ საუცხოო სპექტაკლით გაიხსნა და მომდევნო დღეებშიც 8 ოქტომბრამდე თეატრალებს უამრავი სასიამოვნო წუთი გელით. Რაც შეეხება სპექტაკლს, რომელიც 1994 წელს ლი ვაინმინმა დადგა, საინტერესო იმით, რომ მასში გაერთიანებულია ჩინური ოპერის კლასიკური და თანამედროვე ბალეტის ელემენტები, ბუდისტური სიმბოლოები და ქართული ფოლკლორული სიმღერა ანსამბლ რუსტავის უბადლო შესრულებით დასავლელმა კრიტიკოსებმა აზიური და ევროპული კულტურის დაკავშირების მცდელობა აღსანიშნავია, რომ სპექტაკლის ინგლისური დასახელება Songs of the Wanderers ქართულად მოხეტიალეთა სიმღერათ ითარგმნა. ჩემთვის ამ სანახაობის ბოლოს ოქროსფერ ბრინჯზე გამოსახული უსასრულო წრე იმის გამოხატულება, რომ ყველაფერი თავის სათავეებს უბრუნდება, როგორც ეს დროში მოხეტიალე სპექტაკლი, რომელიც 20 წლის შემდეგ თავის მეორე სამშობლოში ჩამოვიდა. Minda tsumian tbilisshi peradi teatraluri gazapkhuli daiqo tsels ukve me6 tbilisi teatris saertashoriso festivals matsbilobs samtona nakhvari okrosferi brinji თოვლის ალქიმია, ბედნიერების რუკა, ნათელი ფერები, ხმაური, მაგიური მუსიკა, პოზიტივი, უამრავი სხვადასხვა ემოცია, განსხვავებული განცდა, რეალობისგან გაქცევა, ჯადოსნური მოგზაურობა წარმოსახვით სამყაროში. სექტემბრის ბოლოს მსოფლიო თბილისში თეატრალური მაგიით გაერთიანდება. Rustavelis teatris scenaze taivanuri brinji saguldagulot moaprkvies. Ramdenime saati mkatsrad amatsoben titeuli martsulis mdebareobis sistores. Repeticia iqeba. Mkatsri protokolit gadaghebis upleba mkholot postscriptumis kameras mistses. Taivanuri ansambli Rublis Karibje 1973 წელს ქორეოგრაფმა ლინ ვაიმინმა ჩამოაყალიბა. Closer. Თანამედროვე ქორეოგრაფია მოდერნისტული მოძრაობების ერთობით თოს მსოფლიოში ძალიან პოპულარულია. უამრავი საერთაშორისო პრიზის და წამყვანი ფესტივალების მთავარი ჯილდოების მფლობელი ლინ ვაიმინი მე-20 საუკუნის ერთ-ერთ საუკეთესო ქორეოგრაფად ითვლება. გაიხსენეთ მიქელანჯელოს ქანდაკება პიეტა, სტავინსკის ღვთაებრივი გაზაფხული. ხელოვნების ამ ნიმუშებს ახლა უკვე ტაივანის ცეკვის თეატრის მოხეტიალეთა სიმღერები დაუმატეთ. ცეკვა, რომელიც სავსეა ველური ეროტიზმით, იდუმალებით და საოცარი სილამაზით. მსოფლიო პრესა სპექტაკლს აპლოდისმენტებით აფასებს. მოხეტიალეთა სიმღერები 20 წლის წინ დაიდგა. ანსამბლის 24 მოცეკვავე ვარჯიშობს მედიტაციაში, სუნთქვით ვარჯიშებში, საბრძოლო ხელოვნებაში, თანამედროვე ცეკვებში, ბალეტსა და კალიგრაფიაში. სპექტაკლს საფუძვლად ჰერმან ჰესეს ნაწარმოები სიდ ჰარტჰა უდევს. ბრინჯის სცენის მთავარი დეკორაცია ოქროსფრად შეღებილი ბურღულეული თბილისში ანსამბლის წევრებთან ერთად კონტეინერებით ჩამოიტანეს. ნახეთ, ველური ბრინჯია, სცენაზე გარდასახვის უნარს იძენს და ხან უდაბნოდ, გორაკებად, ხან წვიმად, ხან დინარეთ გვევლინება. დადგმის ინსპირაცია ინდოეთში მოგზაურობისას რელიგიური მედიტაციების, მონაზვნებისგან მოვიდა. დადგმას აქვს იდუმალება, ჯადოსნური აურა, რომელსაც ქართული სიმღერა ასხივებს. დადგმამდე სპექტაკლის იდეა დიდხანს მიტრიალებდა თავში. მეგობარმა ანსამბლ რუსთავის ჩანაწერები მომასმენინა და მივხვდი, რომ ამას ველოდი. სპექტაკლი შეიკრა, ჩემს წარმოსახვაში დადგმული ქორეოგრაფია სცენაზე სწორედ თქვენი ტრადიციული ხმოვანებით გაცოცხლდა. 20 წელი ველოდი აქ ჩამოსვლას. ბევრი ხეტიალის შემდეგ სპექტაკლი სამშობლოში ჩამოვიდა.
ტაივანელი მოცეკვავეები ქართულ მომღერლებთან ერთად რეპეტიციას გადიან. 14 სიმღერა, რომელიც ქორეოგრაფმა რუსთავთან შეთანხმებით აარჩია, ცოცხლად სრულდება. Ქართულ მელოდიაზე თვითონ პატარა შტრიხებზე, პატარა მელიზმებზე, პატარა რაღაცა ესეთი ჩახვევებზე, ესეთი მოძრაობები აქვს შეფარდებული. მოცეკვავე, რომელიც ცეკვავს, რომელიმე ხმას ამსახიერებს, იცით? ერთ-ერთ ხმას მისდევს თავისი მოძრაობით. პლასტიკა აქვს რაღაც განსაცვიფრებელი. მეორე ხმას, მესამეს, ესე იგი, გამოკვეთილია ეს მოძრაობაში, ხელების, თითების, საერთოდ პლასტიკაშია ყველაფერი, ესე იგი, ისე გადმოცემული, რომ მე ახტოვანებას ვერ მალავდი და 90 წუთის განმავლობაში სცენის კუთხეში გაუნძრევლად მდგარ მოცეკვავეს გაპარსულ თავზე წვიმასავით ეყრება ბრინჯის მარცვლების მოსიმციმე ნაკადი. ხის ჯოხებით მოძრავი მოცეკვავეები ქართული სიმღერების თანხლებით წარმოსახვის სამყაროში გამოგზაურებენ. მინდოდა პლასტიკის დახმარებით გადმომეცა სამყაროს, ბუნების კანონები და ზებუნებრივი ღვთიური ძალაუფლება. მიუხედავად იმისა, რომ სპექტაკლს სიუჟეტი არ აქვს, ბევრჯერ მინახავს, როგორ ჩამოსდით ცრემლები მაყურებლებს, ემოციებს ვერ იკავებენ. საოცარი ჯადოსნური ქართული სიმღერა და მასთან შერწყმული ცეკვის აურა დადგმას თავისთავად, ბუნებრივად აძლევს განწყობას და შინაარსს. მოდით, სცენაზე ამოდით, ჩვენს ტრადიციაში ჩაქრთავთ. მოცეკვავეები და მომღერლები სხვადასხვა ქვეყნების სცენებზე რეპეტიციის დროს ტრადიციულ ფოტოებს აუცილებლად იღებენ. მოხეტიალე სიმღერებმა მსოფლიოს ყველა ქვეყნის თეატრალური დარბაზი მოიარეს. ტრადიციულ ფოტოგადაღებაში კეთილგანწყობის ნიშნად პოსტსკრიპტუმიც ჩაქურთეს. Zadi teatr și da ipcari tkvenim tsveroalebi chven ki ertmanits momavkuira sagamushevkhet. Akhomtes.